მოძრაობა Fuck Up Nights-მა მარცხის ისტორიების პრეზენტაცია გამართა. არ მოგესმა, რომლის პარგლებშიც 4-მა წარმატებულმა ადამიანმა საკუთარი პროფესიული წარუმატებლობის ისტორია ფართო აუდიტორიას გაუზიარა. ამ პროექტმა მსოფლიოს 252 ქალაქი მოიარა, ხოლო Impact Hub თბილისმა თბილისში უკვე მეოთხე დუმას პინძლა ამ ღონისძიებას. პრეზენტაციის პათოსი საკუთარის ნაცვლად სხვის შეცდომებზე სწავლისკენ არის ორიენტირებული. ანალიზების მიზანია რომ პროფესიული მარცხი სხვა რაკურსით დავანახოთ ახალგაზრდებს და ვაჩვენოთ რომ მარცხი არის გამოცდილების ნაწილი და რომ ის ჩაფლავების ისტორია, ის იმედგაცრუება, რომელიც მათ დაუშვათ წინა საქმიანობის დროს მიიღებს, მათ ძალიან გამოადგებათ სამომავლო საქმიანობაში. ზოგადად ის მოდელი, როდესაც ადამიანები ერთმანეთს უზიარებენ წარმატებას ძალიან სასარგებლოა და საინტერესოა, მაგრამ ჩემი აზრით უფრო საინტერესოა, როდესაც ადამიანი საუბრობს თავის წარუმატებლობაზე.